მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, აროს არხის სტუმრებო, აროს არხის გამომწერებო. თქვენი მოყვებით აროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რასე ლოდებით მომავლიდან? თქვენი იმედების გამართლება, როგორ ხედავს ამას ტარო? რასე ლოდებით მომავლიდან? თქვენი იმედების გამართლება, როგორ ხედავს ამას ტარო? ვამნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Am tkvens imedebtan, am tkvens miznebtan ertat. Darchit videos bolomde miqurit misminet cheilba tkventvis iqos es informatsia. Aba vnakhot rogor khedavt tkven, tkvens gegmebtan ertat. Tkvens gegmebtan ertat, ak aris ragats samartlianobis karti amovida. Titkos ragatsas imsakhurebt itsit ukve am etapse. Ragat siketeps imsakhurebt, dafarulia informatsia, vnakhot aba, ras pharavs, ra informatsias pharavs, ra gelodebat momavlidan, ra imedebis gamartleba chans tkventvis, ra imedebis gamartleba. Ai, nakhit, tkvenken modis bedi, bedi moabijebs tkvenken. Es aris sheqvarebuli mamakatsi, romelits gagverdebat da seriozuli. Seriozuli ჩანაფიქრებით მოდის თქვენკენ სუფთა გულით. Აბა ვნახოთ პერსპექტივა თქვენი იმედების ასრულების განხორციელების. Აბა ვნახოთ პერსპექტივა. Აი ნახეთ თქვენი შეხვედრა, კარგი საცეპარულო შეხვედრა. Ეს არის ურთიერთობა, როცა გრძნობებით სავსეა, ხო? Ორივე ადამიანი ერთმანეთს უცვლიან თავიანთ სულიერ გრძნობებს, გულს გონებას აზრებს სამყაროს თანადგომა და არის აგრეთვე ძალიან დიდი ლტოლვა თქვენ შორის. ხა რამდენად განვითარდება ეს ურთიერთობა, აბა შევხედოთ ახლა, შევიკითხებით. თქვენი იმედების გამართლება, ვნახოთ. თქვენი იმედების გამართლება. თქვენი ინტუიცია ამოვიდა აქ, ინტუიციური მიდგომა რაღაც ამ საკითხთან დაკავშირებით. Titkos წინასწარ უკვე გიგრძნობთ გული რაღაც სიკეთეებისთვის, გესმით? Რაღაც სიკეთეებში გამარჯვება თითქოს. Აბა ვნახოთ. Იყო პრობლემები, იყო ფიქრები და ვნახოთ ახლა რა იქნება. Ღვთის მადლი, რომელიც თქვენზე გადმოდის დამსახურებულად. Როიტყვენ თქვენ ცხოვრებაში დადგა პერიოდი, როცა თქვენ იმსახურებთ რაღაც სიკეთეს. Da, ეს მოდის სამყაროდან დამსახურებულად. Ai ragața, როგორც bonusi, ai ragața ise. Da, ნახოთ ახლა, რამდენად მნიშვნელოვანია ai ეს თქვენი ჩანაფიქრი თქვენთვის, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში, აბა შევეკითხოთ. Რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში. Ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იქნება მატერიალური გამარჯვება, არასულიერ დონეზე, არამედ ფიზიკურ დონეზე, მინდა გითხრათ, ფიზიკურ დონეზე თქვენ ამ ეტაპზე უფრო აი ასეთი ასეთი, როგორ გითხრათ, ასეთი გამართლება უფრო გაწყობთ, იმიტომ რომ ეხლა ეს გჭირდებათ თქვენ, მატერიალური რაღაცა გამართლება. Da, აგრეთვე აბა ვნახოთ შევეკითხოთ პირად ურთიერთობებში გამართლება, პირად ურთიერთობაში გამართლება. Აი ჩემო კარგო, ნახეთ პირად ურთიერთობაში გამართლება. Თქვენ არამარტო გიმართლეთ ფინანსურად, არამედ პირად ურთიერთობაშიც. Აქ ჩანს დაოჯახებული ქალბატონი უკვე და რომელსაც აგრეთვე ფინანსებიც უჭირავს ხელში. Ნახეთ, აი ბიზნესვუმენი ფაქტიურად გამართლება ფინანსებში. Აი ნახეთ როგორი კარგი გამართლება ჩანს თქვენთვის. რვიანის არკანი პირდაპირ შეხება გაქვთ აი ასეთ წარმატებასთან, კარიერულ წარმატებას აქვს ადგილი მომავლიდან, მომავალში, თქვენს მომავალში. Მოკლედ თქვენი გეგმები, თქვენი გეგმები რაც გაქვთ დასახული პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ამოვიდა უმაღლესი არკანი, არა უმაღლესი არა, უფრო სწორად 19 არკანი. Ეს არის მხიარულება, გამრავლება, შვილის ყოლა, ბედნიერება. Აი არ ვიცი, სასწაული კარტია პირდაპირ. Ვნახოთ ახლა ოჯახის შექმნის პერსპექტივა.
ოჯახის შექმნის პერსპექტივა, ნუ ფაქტიურად ეს ოჯახის შექმნა, აბა რა არის ესეთი ბედნიერება? როცა სიყვარულშიც გიმართლებთ ფინანსურად, მაგრამ რა არის იცით? კარიერულად უფრო გიმართლებთ, იცით? ფინანსურად, ფინანსურ საკითხებში უფრო გიმართლებთ. აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის უახლოესი დღეებიდან თქვენთან მიმართებაში. ძალიან, ძალიან მაგარი ბედი. ბედი, ეს არის მამაკაცი და საერთოდ ეს არკანი არის ჩემი საყვარელი არკანი. აქ არის შემდგარი პიროვნება, რომელიც არ იტყუება. ეს არის ოჯახის ერთგული მამაკაცი. ეს არის ოჯახის შესანიშნავი მამა, შესანიშნავი მეუღლე, რომელიც ზრუნავს თავის ოჯახზე. ეს არ არის მოღალატე მამაკაცი, ეს არის ერთგული მამაკაცი. ჩანს ტაძარიც, ჩანს სიუხვე, ჩანს ფინანსური გამართლება, არა მარტო მისი მხრიდან, და შეიძლება მისი მხრიდან თქვენც ძლიერდებით, იცით? თქვენზედაც გადმოდის ეს ფინანსური ეგრეგორი, ეს ფინანსური სიუხვე. ამიტომაც გამოჩნდით თქვენ აი ასე, ნახეთ, ეს არის დაოჯახებული ქალბატონი, რომელსაც მონეტა უჭირავს ხელში. ეს ხართ თქვენ. ეს არის ქალბატონი, რომელსაც აი ყველაფერი აწყობილი აქვს ოჯახში. ყველაფერი, აი თავის რეჟიმი, შვილები რეჟიმში, ოჯახის კვება უმაღლეს დონეზე მოწესრიგებული, ყველაფერი თავის დროზე, წესრიგში და ყველაფერი, აი ესე ვთქვენ, აი სარკესავით აწყობილი რაღაცა ეს. მოდით ახლა ვნახოთ, აბა თქვენი ბედი ღბალია ეს უახლოესი დღეები. უახლოეს დღეებში ეს ვინც ჩანს, თქვენი ბედია? თქვენი ბედია? ნახეთ, აქ ჩანს სიტუაცია, ცოტა პრობლემები იმისათვის, რომ თქვენ მიაღწიოთ ამ ბედს. რაღაცა პრობლემები უნდა გადალახოთ, რაღაცა პრობლემები, რაღაცა წინააღმდეგობებია თქვენს წინაშე. ამას თქვენ მშვენივრად კარგად გადალახავთ. შეიძლება ვიღაც ადამიანები იყვნენ წინააღმდეგი ამ ურთიერთობის, შეიძლება ვიღაცა მოშურნე ადამიანები გიშლიდეთ ხელს, მაგრამ თქვენ მაინც თქვენსაც აღწევთ. და ვნახოთ, აბა სულ რაღაც აი ესეთ პერიოდში, მაგალითად რამდენიმე თვე, 6 თვეში, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ? წამით. არა მიჩეხია. აა, როგორ ხედავთ 6 თვეში თქვენ? როგორც პირად ურთიერთობის თვალსაზრისით, ასევე ფინანსურად. აბა ვნახოთ 6 თვეში როგორ ხედავთ? ნახოთ 6 თვეში როგორ ხედავთ? აი ჩემო კარგო, ნახეთ, დიდი მონდომება საჭირო. ჩანს დიდი ენერგეტიკა. მართალია რაღაც გაუბედავად დგახართ თქვენ და რაღაცნაირად ფიქრობთ, რომ ეს არ არის თქვენი. მაგრამ ჩემო კარგო, ტაროც კი გეუბნებათ, რომ ეს არის თქვენი ბედი, ეს არის თქვენი მომავალი და გაბედულად იმოქმედდეთ. ნუ ხართ ასეთი მოგრძალებული, ნუ ხართ ასეთი თავმდაბალი. თქვენია ეს, თქვენი მსახურებთ ამას. აი და ნახეთ, ძალიან ძალიან კარგ ოჯახში მოხვდებით, ჩემო კარგო თქვენ. ძალიან კარგ უმაღლეს ოჯახში მოხვდებით. აქ არის, ესე იგი, ისეთი ოჯახი, რომელიც მოწესრიგებული, აი ძველი ტრადიციების მიმდევარი ოჯახი, პატიოსანი, წესრიგიანი. ჩანს აგრეთვე ფინანსური კეთილდღეობა და რაღაც იცით რა არის, უხუცესი ადამიანი. უხუცესი ადამიანი ოჯახი, სადაც თქვენ მოხვდებით, იქნება სავარაუდოდ თქვენი პარტნიორის მშობელი ან მშობლები. ვნახოთ, ბედი როგორ გიდგათ თქვენ სამყარო, როგორ გიდგათ თქვენ სამყარო. აი ეს არის თქვენი ბედი. ფორტუნა, ეს არის ზუსტადაც რომ თქვენი ბედი, ნამდვილი ფორტუნა. საით დატრიალდება თქვენი ბედი? აბა ვნახოთ. ნუ პრინციპში რაღაც უნდა ამას ეს შეკითხვა, ყველაფერი ძალიან კარგად მიდის. აბა ვნახოთ. ფორტუნა, რომელსაც თქვენთვის მოაქვს, თქვენთვის მოაქვს. და როგორ ხედავთ თქვენ, რა მოაქვს თქვენთვის? რა მოაქვს თქვენთვის? თქვენ თვითონ როგორ აღიქვათ თქვენ ამ არკანს,
Titeuri argani aris unicaluri informații smatarebeli. Rogor aghikvant tkven am argans. Ra moaqs momavals tkven tvis. Es aris daujaheba. Tkven geqolebat ori shvili, kal vaji. Es aris didi bednieriba, ojakhis shekmna, ketil dgheoba, gamravleba. Kargi urtiertoba, mshvidobiani kargi urtiertoba. Moglet bednieriba modis tkven ken. Ეს დაადასტურა ძალიან ისეთ მრავლობითმა არგანებმა, რომელიც აქ ამოვიღე. აი თუნდაც ეს ფინანსური გამართლება ჩანს. ეს აი ნახეთ, შედგა პროგრამა. Მე ხო გაჩვენებთ აი ამ არგანებს და თქვენ შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს არგანები და შეინახოთ თქვენთან მიმართებაში, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ. Fortuna, ოჯახი შექმნა, ბედნიერება და ის ოჯახი, სადაც თქვენ მოხვდებით. Აი ეს არის. Შეგიძლიათ სათითაოდ ჩაუღმავდეთ ამ არგანებს ასოციაციურად, ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი თავი აღნიშნულ სიტუაციაში და დიდი შანსია, რომ ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში რეალიზდეს. Realurat tkven tsxorobashi axtes, ano. Ai nakhet da skrinet sheinakhet. Vinc ver moatsari da mis da skrinva, gadaakhviet video da sheinakhet es foto. Ai esetnairat shemokargebo aseti mshvenieri kargi informatsia, metro mikharia ai eseti informatsia. Tkven rom gikharia, tkven tsipnes mikharia. Ხო, ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას. Პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს ინფორმაცია, გარი მითითებული აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გაწყობთ, იქიდან დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. Ai am საკითხზე თქვენი იმედების გამართლება, რას მოგიტანთ აი ეს მომავლის აი ეს რაღაც ახლო დღეები, ეს ბედნიერი დღეები თქვენ ცხოვრებაში და რამდენად ბედნიერი დღეები იქნება თქვენს წინაშე, ასე ვთქვათ, რა მოიჩქარეს თქვენკენ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ, შემოკარგებო. Da like-et video, მადლიერება გამოხატეთ ამ მშვენიერ ინფორმაციის სანაცვლოდ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი მშვენიერი ინფორმაციები და ეს ვიდეო, საჯარო ვიდეო გაშლები. Მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.